ჩვენი მეორე ლექციის მეორე და მესამე ნაწილებში ისეთ საკითხებს შევეხებით, აი აქ საპრეზენტაციო მასალაში გაქვთ, როგორიც არის ენის არსებობის ფორმები. ესენია საერთო სახალხო ენის არსებობის ტერიტორიული და სოციალური დიფერენციაცია და ფორმები, ენობრივი ნორმები, მათი ბუნება, სალიტერატურო ენა, როგორც ენის არსებობის უმაღლესი ფორმა, სალიტერატურო ენების ტიპოლოგიური განსხვავებები და სალიტერატურო ენების თავისებურებათა ნაციონალური ისტორიული საფუძვლები. დავიწყოთ პირველით. საერთო სახალხო ენის არსებობის ტერიტორიული და სოციალური დიფერენციაცია და ფორმები. წერისა და საუბრის შესაძლებლობები, რომლებიც ჩადებულია ყველა ენაში, სხვადასხვაგვარად რეალიზდება მეტყველების პროცესში. სახეზე გვაქვს ძალიან ფართო ვარიაციულობა ენის შესაძლებლობათა რეალიზაციის საკითხში. ენობრივ შესაძლებლობათა რეალიზაციის რეგულარული და ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში მყოფი სისტემები ქმნიან ენის არსებობის ფორმებს, ესე იგი კომუნიკაციისათვის საკმარის ენის ვარიანტებს, ენობრივ ვარიანტებს, გამოყენებულს ამა თუ იმ სოციუმში, რას ნიშნავს ხალხში, ეთნოგრაფიულ ერთობაში, მოსაუბრეთა სოციალურ და პროფესიულ ჯგუფებში. ენის არსებობის ფორმებს წარმოადგენს ტერიტორიული კილოკავები. ისეთი ენობრივი წარმონაქმნები, როგორიც არის მაგალითად კოინე, სხვადასხვა სოციალური დიალექტი, პროფესიული მეტყველება, პროფესიული არგო, საიდუმლო კორპორატიული ენები, კასტური ენები, დაბიური ენა, ხალხური ენა, ახალგაზრდული არგო, ყოველდღიური საყოფაცხოვრებო მეტყველება, სალიტერატურო ენა. პრინციპში ენის არსებობის ყველა ფორმა, საიდუმლო ენების გამოკლებით, აბსოლუტურად გასაგებია მოცემული ენის მატარებელი ხალხისათვის. ენის არსებობის ფორმები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან ენობრივ საშუალებათა შემადგენლობით, სოციალური სტატუსით, ფუნქციების არეალით, ხმარების სფეროებით, ნორმირებულობის ხარისხითა და ხასიათით. ენის არსებობის უმაღლეს ფორმას წარმოადგენს სალიტერატურო ენა, იგივე სანიმუშო ნორმირებული ენა, რომელიც უპირისპირდება დიალექტებს, დაბიურ ენასა და არგოს. მთლიანობაში გარკვეული კონკრეტული ენის არსებობის ყველა ფორმა ქმნის საერთო საყოველთაო სახალხო ენას. ენის არსებობის ცალკეურ ფორმათა ურთიერთმიმართება შეიძლება იყოს განსხვავებული სხვადასხვა ენებში, ასევე ერთი ენის ისტორიის სხვადასხვა პერიოდში. წერილობითი ტრადიციის ჩამოყალიბებამდე ენებში პირველ ადგილზე წამოწეულია ურთიერთობები ცალკეულ ტერიტორიულ დიალექტებს შორის. სალიტერატურო ენის ჩამოყალიბების შემდეგ ყველაზე დიდ მნიშვნელობას იძენს ურთიერთობები სალიტერატურო ენასა და არასალიტერატურო მეტყველებას შორის, ეს არის დიალექტები და ხალხური მდაბიური ენა. ასევე დიალექტური დაყოფის ხარისხი და დიალექტურ განსხვავებათა სიღრმე. სხვადასხვა ეროვნულ კოლექტივში სხვადასხვაგვარად არის გადანაწილებული სალიტერატურო ენისა და არასალიტერატურო მეტყველების ხმარების სფეროები და საზოგადოებრივი ფუნქციები. ასე მაგალითად, გარკვეულ კულტურებში, მაგალითად არაბულ ქვეყნებში, ინდოეთში, რუსული ენის ისტორიაში მე-17 საუკუნის ბოლომდე, ჩეხური ენის ისტორიაში მე-19 მე-20 საუკუნეების მიჯნამდე, მხოლოდ დამწერლობის მქონე სალიტერატურო ენა მიიჩნეოდა სწორ ენად. შედეგად, ყოველდღიური სასაუბრო მეტყველება მიჩნეული იყო არასალიტერატუროდ, ანუ არანორმირებულად. სხვა კულტურებში ძალდაუტანებელი ზეპირი საუბარი შეიძლება მიმდინარეობდეს გამართულ სალიტერატურო ენაზე, ესე იგი არ უპირისპირდებოდეს სანიმუშო სწორ უშეცდომო მეტყველებას და შედეგად წარმოადგენდეს სალიტერატურო ენის საყოფაცხოვრებელ სასაუბრო ვარიანტს. ბევრი ხალხის ენობრივ განვითარებაში შეიმჩნევა სალიტერატურო ენათა საზოგადოებრივი ფუნქციების და ხმარების სფეროების გაფართოების ტენდენცია. თუკი დამწერლობის შექმნის საწყის ეტაპზე სალიტერატურო ენა არის მხოლოდ მცირე რაოდენობის მაღალ ავტორიტეტული ტექსტების და ეს იყო საერთოდ საეკლესიო ტექსტები საუკუნეების განმავლობაში ენა,
დღეისათვის სალიტერატურო ენები მოიხმარება ყველგან, მათ შორის ძალდაუტანებელ საუბრებში. ასევე დროთა განმავლობაში იცვლება ურთიერთკავშირი სალიტერატურო ენასა და დიალექტებს შორის. ჩვეულებრივ ხალხის სალიტერატურო ენა იქმნება ახლოს მდგომი დიალექტების ჯგუფში შემავალი ერთ-ერთი დიალექტის საფუძველზე. ასე მაგალითად, სალიტერატურო ფრანგული ენა ჩამოყალიბდა ფრანციული, რუსულად ფრანსიისკი, ასე ეძახიან, დიალექტის ბაზაზე. ესპანური, კასტილიური დიალექტის საფუძველზე და ასე შემდეგ. სალიტერატურო ენასა და დიალექტებს შორის განსხვავებების სიღრმე, ნუ ამაში ჩვენ გულისხმობთ ენობრივ დაშორებას, ბევრად არის დამოკიდებული სალიტერატურო ენის ჩამოყალიბების პერიოდში დიალექტებს შორის არსებული განსხვავებების სიღრმეზე. ასე მაგალითად, რაც შეეხება იტალიურ ენას, იტალიის ტერიტორიის ხანგრძლივმა დანაწევრებულმა მდგომარეობამ, ხოლო მოგვიანებით ერთიანი იტალიური სახელმწიფოს შექმნამ, განაპირობა იტალიური ენის ძალიან ძლიერი დიალექტური დანაწევრება. შედეგად იტალიური ენა, რომელიც ჩამოყალიბებული იყო მე-14 საუკუნეში ტოსკანურ ფლორენციული დიალექტების საფუძველზე, დღემდე ძლიერად განსხვავდება ქვეყნის სხვა რეგიონების დიალექტური მეტყველებისაგან. ანალოგიური სიტუაცია შეიმჩნევა სალიტერატურო გერმანულ ენასა და გერმანულ დიალექტებს შორის ურთიერთობებში. საერთო სახალხო, ნაციონალური, იგივე ეროვნული ენის ფუნქციონალური სტრუქტურა შეიძლება წარმოდგენილ იქნას, როგორც მისი არსებობის ყველა ფორმის იერარქია. ძირითად ოპოზიციას ამ იერარქიაში წარმოადგენს სალიტერატურო ენისა და მეტყველების არანორმატიული სახეობების ურთიერთდაპირისპირება. ამავე დროს კონკრეტული ენების ნორმატიულ სტილისტური წყობის დასახასიათებლად ფრიად მნიშვნელოვანია, შედის თუ არა მათ ნორმატიულ სივრცეში ენის არსებობის ისეთი ფორმა, როგორიც არის სასაუბრო ენა. ესე იგი, ძალდაუტანებელი ზეპირი მეტყველება არაოფიციალურ სიტუაციაში ადამიანებისა, რომლებიც ფლობენ სალიტერატურო ენას. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სალიტერატურო ენასა და არასალიტერატურო მეტყველებას შორის არ არსებობს გადაულახავი საზღვარი, ეგრეთ წოდებული რკინის ფარდა. ისინი აქტიურად ურთიერთქმედებენ და გავლენას ახდენენ ერთმანეთზე. ხალხური ენის, სხვაგვარად რომ ვთქვათ, მდაბიური ენის ახალგაზრდული არგოს დიალექტების საშუალებით სალიტერატურო ენის სხვა სახესხვაობების განიცდის გავლენას. პირველ რიგში ასეთ გავლენას განიცდის მასობრივი კომუნიკაციის საშუალებები და პუბლიცისტური სტილი. რაც შეეხება სამეცნიერო სტილსა და განსაკუთრებით ოფიციალურ საქმიან სტილს, ისინი ბევრად უფრო კონსერვატულებია და საკმაოდ შორს დგას სალაპარაკო და ენის სხვა არანორმატიული სახესხვაობებისაგან. რაც შეეხება ცნებას ხატრული ლიტერატურის ენა, იგი აუცილებლად უნდა განვასხვაოთ სალიტერატურო ენისგან. სალიტერატურო ენის ლიტერატურულობა, ესე იგი სისწორე, იქმნება ოპოზიციით ნორმატიული, არანორმატიული, ხოლო ენის მხატვრულობა იქმნება მისი ესთეტიური ფუნქციით, მისი არჩევით გამომხატველობითი ტენდენციით. მხატვრულ ტექსტში საკითხი ენის სისწორის შესახებ სრულიად არ არის მნიშვნელოვანი, მაგალითად, რამდენად დაშვებულია დიალექტიზმები, არგოტიზმები, პროფესიონალიზმები, კანცელარიზმები და ასე შემდეგ. სრულიად არ არის მნიშვნელოვანი აი ეს ყველაფერი. წერლისთვის ყველაფერი, რაც კი არსებობს საერთო სახალხო ენაში, ეს არის გამოხატვის საშუალებები. ამასთანავე, კონკრეტული შეფერილობის არჩევას მას კარნახობს არა ნორმატიულობაზე ზრუნვა, არამედ მხატვრული მიზანი და ესთეტიკური მოტივაცია. ისევე როგორც ლიტერატურაში არ არსებობს აკრძალული თემები, მხატვრული ლიტერატურის ენაშიც არ არსებობს აკრძალული სიტყვები და გამოთქმები. მხატვრული ლიტერატურის ენა, ეს არის საერთო სახალხო ენის მთელი სიმდიდრის სარკე და ამავე დროს საშუალება მწერლისათვის, რომ ასახოს სამყარო და გამოხატოს ახალი აზრები. ეხლა ენობრივი ნორმების ბუნება. იმ პერიოდის ენობრივ კოლექტივებში, როდესაც ჯერ კიდევ არ იყო შექმნილი დამწერლობა, მანამდე სანამ ჩამოყალიბდებოდა ენის ფუნქციონალური სახესხვაობები,
მოლაპარაკე სუბიექტებს, ჯერ კიდევ არ შეიძლება ქონოდათ შეფასებითი შეხედულებები სხვისი თუ საკუთარი მეტყველებისადმი, როგორც სწორის თუ არასწორისადმი. შეფასებითი დამოკიდებულება არ ექნებოდათ. ბუნებრივ მდგომარეობაში მოლაპარაკე ადამიანი არ შეიძლება ფიქრობდეს იმაზე, თუ როგორ ლაპარაკობს იგი. იმიტომ რომ განსხვავებულად ლაპარაკის შესაძლებლობაზე მას აზრიც არ მოსდის, ლაპარაკობს ისე, როგორც შეუძლია. თუ ვერ გაიგებენ მის ნათქვამს, იგი სხვანაირად იტყვის, თუნდაც სხვა სიტყვებით, მაგრამ მთელი ეს პროცესი წარმოებს აბსოლუტურად გაუთვითცნობიერებლად, ბიოლოგიურად, ენობრივ ფაქტებზე ყოველგვარი ფიქრის გარეშე. მაგალითად რომ ავიღოთ, გლეხს, რომელსაც სკოლაში არ უვლია და მისი გავლენა არ განუცდია, ესე იგი არავის უსწავლებია მისთვის რა არის ნორმატიული და არანორმატიული, ან სწორი და არასწორი, თავშიც არ მოუვა, რომ მისი მეტყველება შეიძლება იყოს ან სწორი, ან არასწორი. ის ისე ლაპარაკობს, როგორც ჩიტი ჭიკჭიკებს. სულ სხვა საქმეა ადამიანი, რომელსაც თუნდაც ცოტა ხნით საქმე ქონია სალიტერატურო ენის შესწავლასთან. ის თავიდანვე იგებს, რომ არსებობს სწორი და არასწორი მეტყველება, სანიმუშო და სანიმუშოსაგან შორს მდგომი მეტყველება. ეს დამოკიდებულია ხალხში სალიტერატურო სხვაგვარად რომ ვთქვათ, სანიმუშო მეტყველების წარმოშობასა და არსებობასთან. ენობრივ საშუალებათა ფუნქციონალური დიფერენციაციის გაღრმავებასთან ერთად მოლაპარაკეთა წარმოდგენების სწორ და არასწორ, ანუ არანორმატიულ მეტყველებაზე უფრო რთულდება. ყალიბდება ცალკეული სტილების კერძო, თუ შეიძლება ითქვას მცირე ნორმები. სხვაგვარად რომ ვთქვათ, მოლაპარაკეთა წარმოდგენები ენის სწორ და არასწორ, ანუ არანორმატიულ ხმარებაზე ოფიციალურ საქმიან, სამეცნიერო, ყოველდღიურ, თუნდაც პროფესიულ საქმიანობაში. მაგალითად, ის შინაარსი, რომელიც ოფიციალურ სამედიცინო ანგარიშში გადმოიცემა შემდეგი ფრაზით. მაგალითად, პენიცილინის ინიექციამ არ მოგცა ავადმყოფის მდგომარეობის საგრძნობი გაუმჯობესება. აი, ორი ექიმის პროფესიულ, მაგრამ არაოფიციალურ საუბარში იგივე შეიძლება გამოხატული იყოს შემდეგნაირად: მოვსინჯეთ პენიცილინი, მაგრამ უშედეგოდ. ამ დროს ორივე ვარიანტი შეესატყვისება არა მარტო სალიტერატურო ენის ნორმებს, არამედ ენის ცალკეული სახესხვაობების, ანუ სტილების, უფრო ვიწრო დიფერენცირებულ ნორმებს. აზრის მოკლედ გამოხატვა სრულიად ბუნებრივია სწორედ ყოველდღიური სამეტყველო სტილისთვის. ხოლო თუ სასაუბრო სიტყვები და გამონათქვამები ხდება ოფიციალურ ტექსტში, მაგალითად უყურადღებობის შემთხვევის თუ იმის გამო, რომ ავტორი საკმარისად არ ფლობს საქმიანი სტილის ნორმებს, მაგალითად, ისინი აღიქმება როგორც გაუმართლებელი ფამილიარულობა, რომელსაც შეუძლია მთელი საქმიანი ტექსტის დისკრედიტირება. და პირიქით, ოფიციალური სტილის სიტყვები და კონსტრუქციები, რომლებიც ინერციით ხდება არაოფიციალურ ზეპირ ტექსტებში, არღვევენ ყოველდღიური სასაუბრო სტილის უზუსს და ცოტა უცნაურად გვესმის ხოლმე. საკუთარი უზუსი, საკუთარი წარმოდგენები იმის შესახებ, თუ რა არის სწორი, არსებობს ამავე დროს დიალექტებშიც და არგოშიც. ამდენად, ენობრივი ნორმების ბუნება თავის ძირითად მახასიათებლებში ერთგვარია, როგორც სალიტერატურო ენაში, ასევე დიალექტებში და ახალგაზრდულ არგოშიც. ნორმის მთავარი ნიშანია მოლაპარაკეთა წარმოდგენებში ენობრივი იდეალის არსებობა, რომელიც არის ერთგვარი ეტალონი ან მეტყველების ნიმუში, წარმოდგენა იმის შესახებ, რომ სულ ერთი არ არის როგორ თქვა, რომ უნდა ილაპარაკო ისე, როგორც საჭიროა, როგორც წესია. თუმცა ზოგისთვის, აი ეს ბჭყალებში როგორც წესია, არის როგორც სკოლაში ასწავლიან, ან რადიოში ესმის, ან ტელევიზორში და ასე შემდეგ. ხოლო ზოგიერთისთვის კი არის ის, როგორც ჩვენში ამას ამბობენ და ასე შემდეგ. ცალკეულ ნორმებს შორის, სალიტერატურო ენასა და დიალექტ შორის, სალიტერატურო ენასა და ქალაქურ მეტყველებას შორის, პროფესიულ ნორმატიულ მეტყველებასა და პროფესიულ ყოველდღიურ მეტყველებას შორის, ყოველდღიურ სალაპარაკო ენასა და ახალგაზრდულ არგოს შორის არსებობს, რა თქმა უნდა, სასაზღვრო ზონებიც, სადაც ხდება ურთიერთქმედება და ურთიერთშეღწევა სხვადასხვა ნორმებს შორის. ამიტომ ნებისმიერ ნორმას, მათ შორის სალიტერატურო ენასაც, ახასიათებს მერყეობა, დუბლეტები, ვარიანტული მოვლენები.
შესაბამისად, ყოველთვის არის შესაძლებელი გარკვეული ბუნდოვანების არსებობა ენობრივი ფაქტების ნორმატიულობის და არანორმატიულობის დადგენის შემთხვევაში. ნებისმიერ სოციუმში, ნორმის დინამიკაში ერთმანეთს უპირისპირდება ორი ფაქტორი: გარკვეული ვარიანტის გავრცელების ხარისხი და ენის იმ მატარებელთა ავტორიტეტულობა, რომლებიც თავიანთ მეტყველებაში იყენებენ განსახილველ ვარიანტს და არა სხვას. ამ დაპირისპირებაში გამარჯვება შეიძლება დარჩეს თავდაპირველად ნაკლებად ხმარებულ ვარიანტს, თუ კი იგი პასუხობს ენის განვითარების გარკვეულ შინაგან ტენდენციებს. ზოგადად, სინქრონიაში ენობრივი ფაქტები, რომლებიც შეადგენენ ნორმას, ძირითადად ხასიათდება საკმაოდ ფართო გავრცელებით და ხმარების საკმაოდ ავტორიტეტული წყაროებით. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ენობრივი ნორმები სავალდებულოა მოლაპარაკეთათვის. მათი უხეში დარღვევა იწვევს ფსიქოლოგიურ პრობლემებს და ხშირად იწვევს ხოლმე კოლექტივისგან გამოყოფას, განცალკევებას. ამასთანავე, არაუხეში, მცირედი სამეტყველო მერყეობები, გადახვევები მიღებული სამეტყველო ნიმუშებისაგან, საუბრის შეწყვეტა, დაუმთავრებელი ფრაზები საკმაოდ ხშირად გვხვდება ჩვენს ყოველდღიურ მეტყველებაში.